You wanna be Americano, Americano, Americano. You were born in Italy. You try living alla moda, but if you drink whiskey soda, all you do is sing off key. You wanna be Americano. შენ ალბათ ისევ გინდა არიზონას შტატში, გინდა გეცვა ჯიმ ჯონსის დახმარი ჩატში. მე აქეთ წამოვედი შენ ისევ მან დარჩი და ალბათ სულ არ ელოდი კანონი თუ დაგსჯი და ამ სიმღერას ვატან American Express. კლიპი გადავიღე ალბომს დაელოდე შემდეგს. რა ვქნა ვერ გიგზავნი ჰენესის და მარტინს და ვერ გინახულებ იმედია არ გწყინს. სხვა აქეთ ყველაფერი რიგზეა და ჩემი ერთი ვეში რადიოში ბისზეა. აი ეს სიმღერაც პირველ ადგილს დაუმიზნებს მინიმუმ ორი წლით ქართულ შოუ ბიზნესს. საქართველოში კი პოლიტიკა ზუსტად ისეა როგორც ერაყში ამერიკა. კიდე მოსკო მალამის უკვე აგვახიარა ჭა, მთელ რუსეთს დააწვეს ჩემი კაკაბეთის ჭაჭა. ამერიკელო, ამერიკელო, ამერიკელო. მელოდება თბილისი, გამოდი თბილისი. მშობლიური საქართველო, საქართველო, საქართველო. მენატრება თბილისი, ჩემი თომ ამერიკელო. სად ხართ? ჭამ. ჩვენ რა ვქნათ? თქვენ არ ჭამოთ იყავით. მელოდება თბილისი, გამოდი თბილისი. მშობლიური საქართველო, საქართველო, საქართველო. მენატრება ძალიან მაგარია და ძალიან ძალიან მაგარი. გენატრება საქართველო. გენატრება საქართველო. გავიგე რომ საერთოდ ვერ კითხულობ მეილს, ვეღარ უსმენ რიკ როს და ვეღარც ლილ ვეინს. ინტერნეტის ქსელი ალბათ არ ვრცელდება მაქეთ და კრიტიკოსების კლიპი ალბათ ჯერ ვერ ნახე. რენჯ როვერი სად ყავს? რენჯ როვერი მთებშია და ეს რა მანქანაა? ეს მფრინავი მთებშია. მიმართე ამერიკის საკონსულო საელჩოს, ერთი ბრუცელი მომაჩეჩეს, არ ვიცი რა იყო. კითხვით ჩამოვექი მამა ჩემი სკიაში და შენი გვარი ვნახე დეპორტირებულთა სიაში. მამის დედა. თქვა რომ მასტერს არ ევასება განგსტა, არ მევასება ქალთან დოლარების დათვლა, დოლარების ნაცვლა, ტელეფონის გაცვლა. სასტუმროში პაემანი ღამის ორზე ასვლა. მე ჯერ აქ ვარ ბართან დამელოდე კართან, სანამ არჩევ ქმართან, საქმეს მე ვარ ბანკთან და გაყენებ ფაქტთან. როცა მოვალ. შენ ალბათ ეხლა სუნთქავ მექსიკის მშრალ ჰაერს, ან ავტოსტოპით გახარ და გინთებენ ფარებს. იქნებ ჩვენზე მაგრა ხარ და ითვლი მაყუდს, მაშინ თუ ეგრეა წაგვიყვანე ჩვენ აქ არ გვსურს. აი გადავიღე კლიპი, იქნებ სადმე ნახო და თუ ნახავ ალბათ იტყვი კამერა. რომ ჩემი ძმები დღესაც მეძებენ და აშკარა ცოტა ხანი დაიცვე. რომ ჩემოდ ვერ ძლებენ. ამერიკელო, ამერიკელო, ამერიკელო. ამერიკელო. მელოდება თბილისი, გამოდი თბილისი. მშობლიური საქართველო, საქართველო, საქართველო. გენატრება თბილისი, ვერაფერი ვერ მოვაწერ. ჩემი თომ ამერიკელო, ამერიკელო, ამერიკელო. ამერიკელო. გელოდება თბილისი, გამოდი თბილისი. მშობლიური საქართველო, საქართველო, საქართველო. გენატრება თბილისი. ნორმალურად ჩაიარა გადაღება. შენ ალბათ ისევ გინდა არიზონას შტატში, გინდა გეცვა ჯიმ ჯონსის ნახმარი ჩატში. მე აქეთ წამოვედი შენ ისევ მან დარჩი და ალბათ სულ არ ელოდი კანონი თუ დაგსჯი და ამ სიმღერას ვატან American Express. კლიპი გადავიღე ალბომს დაელოდე შემდეგს. რა ვქნა ვერ გიგზავნი ჰენესის და მარტინს და ვერ გინახულებ იმედია არ გწყინს. ეს არის ძველი, ეს არის ბიტლები, საქართველოში ძლიერ რეპერად ვითვლები. სხვა აქეთ ყველაფერი რიგზეა და ჩემი ერთი ვეში რადიოში ბისზეა.